სამინისტრო დღეს წარმოგიდგენ ახალ სოციალურ რეკლამას პოლიციელების და მათი საქმიანობის შესახებ. ამ ვიდეოს მეშვეობით ჩვენ შევეცდებით განმოგცეთ ჩვეულებრივი პოლიციელების ყოველდღიური ცხოვრება, პოლიციელის მუშაობის 98%-ია თითქმის. ჩვენი სამინისტრო საზოგადოებას წარუდგენს ახალ საიმიჯო ვიდეორგოლს, სოციალურ ვიდეორგოლს, რომელიც კარგად ასახავს თუ რა საქმის შესრულება უწევთ პოლიციელებს ყოველდღიურად, თუ რა ფუნქციები აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს და თუ რა რთული პროფესიაა რომ იყო პოლიციელი. ყველა მოქალაქეს ვურჩევ, ვთხოვ უფრო სწორედ რომ ნახოს ეს ვიდეორგოლი და მხოლოდ შემდეგ გააკეთოს შეფასებები პოლიციის საქმიანობაზე, პოლიციელების როლზე, საზოგადოების უსაფრთხოების საქმეში. აქტუალური ვარ ამ კლიპით, მითუმეტეს მას მერე რაც გავიგე რომ მისი გადაღება და დამზადება თითქმის ნული დაჯდა თანხობრივად და ეს იყო ჩემთვის დიდი სურპრიზი, იმიტომ რომ საკმაოდ რთული კომბინირებული გადაღებებია. რაც შეეხება თვითონ შინაარსობრივ ხარეს, რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ პოლიციაზე კეთდება ესეთი კლიპები, რადგანაც ამ ადამიანების შრომა მე ვფიქრობ მაინც დაუფასებელია ზოგადად, იმიტომ რომ ესენი არიან ის ხალხი, რომლებზეც ჩვენი დგას, ჩვენი სიმშვიდე, ჩვენი ოჯახების სიმშვიდე, სახელმწიფოსიც რა თქმა უნდა, და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ადამიანებს ყოველ დღე აი იმ კადრებში კარგად არის ასახული რამხელა რისკის ფასად უჯდებათ, თქვათ სიცოცხლის რისკის ფასად აი თავისი მოვალეობის შესრულება, და რა თქმა უნდა დასაფასებელია. ძალიან მომეწონა არაჩვეულებრივი კონცეფცია. რამოდენიმეჯერ მოვითხოვეთ, რომ გვენახა. ესეთი კარგი შთაბეჭდილება დატოვა და რაც არის პოზიტიური განწყობა შემექნა, რომელიც ისედაც მაგ ჩვენი პოლიციის მიმართ. და მე ვფიქრობ, რომ მაყურებელი ძალიან პოზიტიურად მიიღებს ამ კლიპს და კიდევ უფრო დაუახლოვდება პოლიციას, მიხვდება მისი არსებობის აუცილებლობას და საჭიროებას. ყველაზე მთავარი ალბათ ის პოზიტივია გადმოცემული ამ ვიდეორგოლში, რა პოზიტივიც უნდა ჰქონდეს საზოგადოების თვალში შინაგან სამინისტროს. ალბათ მეტის თქმა შეიძლებოდა, მაგრამ მეტი სიხისტე შეიძლებოდა გამოჩენილიყო ვიდეორგოლში, თუმცა ის მთავარი მესიჯი, რაც უნდა სწოდნოდა საზოგადოებას, რა რუტინული შრომითაც არიან პოლიციელები დაკავებულები დღეს და რა რამდენი გმირი იმალება შეიძლება თითოეული პოლიციელის მიღმა, ეს მესიჯი მე ვფიქრობ მთავარი სათქმელი გადმოცემულია საზოგადოებისთვის. მინდა გითხრა, რომ ჩემთვის არის სამი პროფესია, რომელიც პირდაპირ მამაცობასთან ასოცირდება. ეს არის მფრინავი, ჯარისკაცი და პოლიციელი. ამ კლიპში ყვა ძალიან ზუსტი მესიჯები იმისა, რომ მე რო დავდივარ, ჩემი შვილი რო ქუჩაში დადის, ჩემი ახლობლები რო სადმე არიან, იმედი ვისიც შეიძლება ქონდეს, ეს არის პოლიციელი.